Kanada iyi olduğu değil mi? Sertiyor. Yok sotiyin, en andona ben imasır. Sonra biz eriyor çi. Şu internet. Öbüsak bunu bir sakın. Öbüsak. Minda miulotso, ella mesazgures, profesiulut gasastauli. Kida vertkhal minda khazi gausva rom. Uagresat didi ari pasqusgebloba. Sasogros amsakhuris, to shezobamsa zalyan saamaqvaris es profesia, adgan tarmodgens eronul usaptkhobis shemadgan ertat umdishnolovanes komponents. Shezobamisat me madlobas ukhti qvela mesazgres romelis pirnatlat asrulobs tavis mavolobas qvegnis amsakhurshi. Როგორც თქვენ ცნობილია, სასახლო უწყებაში მიმდინარეობს რეფორმა, რომლის მთავარი მიმართულებები იქნება ადამიანური რესურსების განათლება და განვითარება, ასევე პირადი შემადგენლობის კარიერული სისტემის შემდგომი დახვეწა. შემდგომი მიმართულება იქნება გაუმჯობესება პირობების, სამუშაო პირობების, მესაზღვრეების, ასევე საზღვარზე ინფრასტრუქტურული და ლოგისტიკური პროექტების განხორციელება. წელს იგებება დაახლოებით 4 მაგალითად სექტორის მოდერნიზაცია ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით. ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია ტექნოლოგიების მოდერნიზება. იმისათვის რომ მოხდეს მაქსიმალური გადაფარვა საზღვრის. სასაზღვრო პოლიციაში 2 წელია უკვე რაც მუშაობ. მამა ჩემიც მესაზღვრე იყო და გარდაიცვალა. შემდეგ კი დაიწყე მე მუშაობა, მის კვალს მივყვები და ვიცავ საზღვარს. ეს ჩემთვის დიდი პატივია, რადგან ადგილობრივი ვარ და როდესაც შენი ქვეყნის საზღვარს იცავ, ეს კიდევ დიდ სტიმულს მაძლევს.